რომ აქ იყოს შენარჩუნებული ის სიმწვანე, ის ფიჭვარი, რაც არის. რატო წლობს? ცოდო არ არის მათი მოჭრა ეხა და დაღრა დაბლა? თქვენ აქ ცხოვრობთ? აქ ცხოვრობ, აი მოწინ სახლში. ეს არ არის უბრალოდ ხის რაღაც ერთი ნარგავი. ეს არის სკვერი და სხვადასხვა ქვეყნებს დედაქალაქებს არა ადგილები. იძენ დაშენებს სკვერებს. აქ ფიშს შეწევნით ასეთი სკვერი გვაქვს და აუცილებლად უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ მე შემთან ერთად არიან ჩემი შვილიშვილები და მე ვემზადები მათმა პასუხი გავცე, რომ რატომ არ დავიცავი ეს სკვერი გაჩერდეს. აი ამიტომ